Emzadeba tu ara Tia Tsulukiani culturis ministris postis dasakaveblad otsnebis gundis utsvelma magalchinosalma medis kitkhvebs dges ar upasukha da sakomiteto darbazi datsvis tankhlebi datova umravlesobis akhali iniciativit sulmale ganatlebis metsnierebis kulturisa da sportis saministro ise vor natsilad gaiqopa tumtsa vis chaabarebs kulturis ministris portfels premieri gakharia martol gunchi amas saidumlo dinakhaven emzadeba miigvet ukves nabadondia raimesobis konsultatsia tu qopila ametavande Culturisa da sportis ahali ministrilor Didi Albatobi, Tia Tsulukiani gakhteba amaze umravlesobis tsevroba dges iribad mianishnes. Amboben rom Tsulukiani misi tsarsulis gatvalitsinebit uchebas ghirseulad gauchveba, tumtsa misi kandidaturis ofitsialurad dasakhelebisgan jer mains tavs ikavoben. Otsnebis gunchi amboben rom Tsulukianis mtavari ghirseba is printsipuloba, romelits man akamde araertkhel gamoavlina. Inuale ministri. Ratom, radish, imitom rom, ძალიან პრინციპული. ძალიან დიდ პატივს ჩემ ქალბატონ თიას და ვფიქრობ რომ ministri იქნება კულტურის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის უჭკვიანესი ადამიანი. გადაწყვეტილია მისი ministrობა. ვერ გეტყვით. ნამდვილად არ ვიცი. Არის ამაზე დისკუსიები, ნამდვილად გამოცხადდა ეს უკვე ოფიციალურად. Ია ფულუკიანი არის განათლებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე, შესაბამისად, რა თქმა უნდა, მასთან ყოველთვის აქვს კონტაქტი. Გამორიცხული, რა თქმა უნდა, არ არის. Უბრალოდ მე გეუბნებით, რომ ეს არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა დაასახელოს მინისტრობის კანდიდატ სფეროს, როდესაც მენეჯმენტი გასმის და მართვა, ნებისმიერ სფეროს მართვა შეგიძლია, სადაც მინიმალური შეხება მაინც გაქვს. Ხალბატონი არის კომიტეტის თავმჯდომარე, შესაბამისად მას აქვს შეხებაც და აქვს მართვის გამოცდილებაც. Ქართული ოცნების პოზიციის გახმოვანებამდე კულტურის სფეროს მუშაკები შიშობენ, რომ ერთ-ერთ ყველაზე საპასუხისმგებლო თანამდებობას ისპირი დაიკავებს ვისთვისაც სიძულვილის ენის გამოყენება უკვე ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. მხატვარი გია ბუღაძე არ გამორიცხავს, რომ წულუკიანი პოსტზე მხოლოდ მისი ახირებების გამო დანიშნონ, ამიტომ სამინისტრო ერთი ადამიანის უწყებად გადაიქცევა. კულტურის პალატის თავმჯდომარის დავით ოკიტაშვილის აზრით კი იუსტიციის ყოფილი მინისტრი ეფექტური პოლიტიკის გატარებას და კულტურისთვის ძველი დიდების დაბრუნება შეძლებს. Სამარცხინო იყო საერთოდ გაერთიანეს სხვა სამინისტროსთან, განათლების სამინისტროს, მოძრაობა უნდა გადაყლაპა. Ის კიდევ ერთი ნიშანი უსახურობისა და უბედურებისა ამ ხელისუფლების. ეხა გამოყო, იმიტომ რომ კონკრეტულად ამ ქალს უნდა ამ ადამიანს უნდა ჩააბარონ ეს სამინისტრო, იმიტომ ამ ადამიანს ჭირდება ეტყობა ეს სამინისტროს, მისი ამბიცია ეტყობა და თეა სამინისტრო იქნება, ეს არ იქნება კულტურის სამინისტრო. იმიტომ რეალურად კულტურის მინისტრი არ შეიძლება იყოს ფომფობი, არ შეიძლება იყოს ქსენოფობი, არ შეიძლება იყოს აგრესიის ენისა და რა ვიცი ზიზღის ენის დამამკვიდრებელი, არ შეიძლება იყოს თქვა ცენზურის მომხრე. კულტურის სამინისტროს ჭირდება ზუსტად ისეთი მენეჯერი, როგორც არის ქალბატონი თეა წულუკიანი, იმიტომ რომ თქვენ არ იცით რა ხდება კულტურის სამინისტროში. Არ იცით, იმიტომ რომ იქ არის ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც იბრძოდნენ იმისათვის, რომ არ ყოფილიყო კულტურის სამინისტრო, რომ კულტურის სამინისტრო გადაკეთებულიყო რაღაცა ფონდად. ბატონი თეა არის ის კანდიდატურა, თუ გადაწყდება, მე მას დაუჭერ მხარს, იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად ესეთი პრინციპული ადამიანი ჭირდება დღეს ქართულ კულტურას. გელათის დაუსრულებელი რესტავრაცია, გაჩერებული თეატრები, კინოები და უსამსახურო დარჩენილი არაერთი კულტურის მუშაკი და სპორტსმენი. ეს ის პრობლემებია, რომელთა მოგვარება მინისტრთა კაბინეტის ახალ წევრს მოუწევს. ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ წულუკიანის სამთავრობო პოზიციას მხოლოდ იმიტომ უბრუნდება, რომ ის ბიძნა ივანიშვილის პირადი კადრია. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ 2018 წელს სამინისტროების ერთ უწყებად გაერთიანება ის დიდი შეცდომა იყო, რამაც სფერო მთლიანად ჩამოშალა. Ჩვენ გვახსოვს ეს სამინისტროები თავის დროზე იყო ცალცალკე, მერე ქართულმა ოცნებამ შეაერთა, ეხლა ისევ შლიან, არაფერი ამით არ იცვლება, უბრალოდ ალბათ რაღაც დამატებითი საბიუჯეტო სახსრების ჭამის დამატებითი წყარო უნდათ რომ გააჩინონ. რეალურად არაფერი კეთდება ქვეყანაში იმისთვის, რომ თუნდაც ეს სფეროები იქნება ეს სპორტი თუ კულტურა, ხელოვნება ასე შემდეგ, რაღაცა წინსვლა იყოს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ყველაფერი ჩამოქცეულია ჩვენ ქვეყანაში, მათ შორის ეკონომიკაც. ქართული ოცნება სტრუქტურებს არგებს ხოლმე კონკრეტულ ადამიანებს და ვინც კი დასასაქმებელია, იმისთვის იქნება ფაქტობრივად ახალი სტრუქტურები და ეს ძალაშია, მიუხედავად იმისა, ეს არის რიგის აქტივისტი თუ ბჭყალებში ისეთი დამსახურებული ქართული ოცნების წარმომადგენელი, როგორც თეა წულუკიანი.
Ceri ახლა Gheorghe Gahariazia, რომელმაც უახლოს დღეებში უნდა დაასახელოს, ვინ ჩაუდგება სათავეში, მრავალ მილიონიანი დაფინანსების მქონე სამინისტროს. Ქართულმა ოცნებამ კი უკვე აღიარა, რომ ორი წლის წინ ორი სამინისტროს გაერთიანება წარუმატებელი რეფორმა აღმოჩნდა, რამაც კულტურას მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა. 31 octombrie, sa parlamentul arceune bișem sa vleli sa gamodzebo comisii șekni șesahev parlamentul uahlo es hdomaze im șelep sa mastanda ca ușire bit gadat hotile badres biuros hdomaze mihes. Parlamentul sta uș domarem opoziția smouzo da pasuhis gebloba aihon comisii sakmiano bași certonda 31 octombrie sa arceune bismi marca cutari bralde bebi pacte bit da adasturon. Cinaudek șemtheva și arceul talakwadis gans hadebit. Martueli gundi chatulisrom bralde bebi arceune bisga albe bastanda ca ușire. Rebit agar arsebobs. Kartuli otsnebis tsevri Sozar Subariki iniciativit gamovida rom sagamodzebo komisia marchevnebtan dakavshirebuli qvela isachivari gamoitkhovos romelzets opozitsia atskhadebs rom sasamartloebma ar ganixiles. Chven mashinas migvachnda da ratkomna dghesas dartsponebuli vart imashi rom radikaluri opozitsis braldebebi gaqabebasan dakavshirebit gakhlat usaphuzlo da dghes chven printsipulat Zadar, ta gagoșnia politicului neba, rom opoziția s-a nerita, ce e vizualul, te sa kethi, mativ e pretenzie, sa ga muzievo, comisii spormaci, gamo viculiot, te dau tot mi-u kerzoveli, da spuna, Gergero, vitra sa suismet, sa jarot, ali se irta derti contraargumenti, opoziția s-a ramdenimet anomadienli, ați hadeps rom, raga azriacus comisii, șekunaso, holaferi, ugal gadastore buliacus, Heli suprebas, okmeb șioda, și s-a mai misat dar voi, s-a omocena, voi mohtebao. Am himilis mongurel, argumente, mi-am minat salsahat ganvațhato. Rom, rogorț, tauda piroeli datului okmebi, ASV, mokle hanshi, anu datului danzalin, mokle hanshi, gagatebuli, 6 ore bis okmebi, alis helmoțarili, opozițiuri, partii ebis, tertmeti, atasamde, წარმომადგენლის მხრიდან თუ ეს ასე არ არის მათ შორის ამის გადამოწმება შეუძლია საგამოძიებო კომისიას შესაბამისად მე კიდევ ერთხელ მიმართავ აიღონ პასუხისგებლობა ჩაერთონ კომისიის საქმიანობაში და საკუთარი ბრალდებები დაადასტურონ ფაქტები წინააღმდეგ შემთხვევაში როგორც კი კომისიის საქმიანობა დასრულდება ჩვენ ჩავთვლით რომ ეს ბრალდებები უბრალოდ აღარ არსებობს ყველა აი ამ საჩივრის გამოთხოვა შეიძლება და საზოგადოებას ვეთქვით პასუხს ის რასაც ჩვენ ვამბობთ რომ იმიტომ რომ არ იყო უფლებამოსილი პირის მიერ შეტანილი ან ერთი და იგივე საჩივო არ იყო ხუთი სხვადასხვა პირის მიერ დაწერილი რომ რაოდენობა გაზრდილიყო მართლა ასეა თუ რეალურად რამე საფუძველი ჰქონდათ ამ საჩივრებს და არ იქნა მიღებული სასამართლოების მიერ და ამისი ამ არგუმენტის საზოგადოებისთვის წარდგენა რომ სად არის სიმართლე შეიძლება ძალიან მარტივად Opoziția care s-a gămozebo comisia și chartui s-a zvârhedav s-a cxade ben romot dat 31 octombrie s-a arceune bidan samtueze meti gavida da am perioci centraluma s-a arceune comisiam arceune bis gaqalbe bis uga xvela kvalit zashala. Și se ba misat matit kmit s-a gămozebo comisii șekmnaz azri agarakusta arsebuli politicuri krizisidan gamosavalim xolot vadam deli sa parlamento arceune bia. Acid riscul შემდგომ cartulul este nebisem credens, arciune bise gamozebas, ten taka ușe bise saubari. Ce dar e cost cinismiaris, mașiro desat, cel cu alze, ciuen scoa opozițiul partii, ten dar asta într-o organizație, ten ertat, vid hodit, ca albe bise, pacte bise, ardgine bise, kice boleba bise, ardgine bise, ce se va mise gamoze bise, armoe bise, sa sarcelo motone bise, dacă mă copile bise, sa arciune ubne bise, gaukne bise, dacă da tulas, Da, mașina ar da cu cumva copilul este greșit cu erodeța. Centralul s-a ținut comisia. Cuvala peria cu scăcă care boli mi s-a tăișrom. Cheli cu ali da, care albe bispacte bine moșalos da gaz soros da. Și să vă mișo băși moi cuanos. Pune brevi azriara cu să mi-am. Ar să boli politicuri crize se cadet cu des. Tavari cherchi, holna po dikneba, vadam de lisa parlamentul a ținut bici atare bada. Jovania sugur tavari cam albe belis moșore bă. Centralul s-a ținut comisia. Parlamentul romeli sari serz partiuli. Da, și gnit arim copeba opoziție. Matmia, șecmnili, comitete, da comisia, ikneva, zustatisetive, da scunas ga aketeps, ra, da scunas ga aketeps, da, acam de cartul lui Otsneva, da misi satelite. Ert partidul parlament, ci rozes cartul lui Otsneva, Twitter, comis comisia, Twitter, noi ga muizie, stavi si ve, kadat stomeb, da danas, a usesubrat, ara seriozulia, e subrat, sasat silva, și sa va misa, tamas, ara neir,
seriozulobas, arenaed mishnelobas ar varnichebt. Da, ratkma unda, ori egret zodebuli opozicionerits, Elisashvilis da Yuselianis sakhit, fasadurat ver galamazebs am iniciativas. Zurab Japaridzem sa deputatom mandatis gaukmebis motkhovnit sakonstitutsio sasamartlos mimarta Girchi Meti tavisuplebis lideri atskhadebs rom adamianis parlamentshi izulebit cheqvana ara konstitutsiuria amitom sasamartlos sarchelit mimarta Japaridzis tkmit imis gamo rom parlamentma mas mandati ar gaukma deklaratsiis chabarebas tkhoven zinavdek shemtkhovashi jarimis dakisrebit emukrebian საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება და უარი მითხრა მანდატის გაუქმებაზე. Ამ დადგენილებას ვასაჩივრებთ. ეს არის არაკონსტიტუციური გადაწყვეტილება. საქართველოს პარლამენტი წავიდა კონსტიტუციის წინააღმდეგ. Ეს არ არის ხოლმე მანდატის საკითხი. Მანდატთან ერთად მე შეზღუდული მაქვს სხვადასხვა ტიპის საქმიანობას, მაგალითად საგანმანათლებლო საქმეების გარდა პრაქტიკულად არაფრის კეთების უფლება არ მაქვს, იმის გამო რომ მანდატი ფორმალურად არ გამოიუქმეს. Da, gada magisa, sahadzipo itho, chemgan, ragatsa deklaratsiis chabareba da chaobarebuli shemtkhovashi, jer 1000-dan jarimas magistrebe da shemdeg 300 pasvisobashi mazdeba. Kho, es qolaperi ari arakonstitutsiuri, udapikit archeologis sigije, adamians avaldebulebdes parlamentro ginato rakunda imushao. Datoveb tu ara CESCO-s mokmedi tavmzdomare Tamar Joania postvit martvelobis archevnebamde sarchevno reformastan dakavshirebit parlamentshi shekmnilma samushao jgupma dgeidan mushaoba daitsqo. Deputatebis soret im sakitkhebze imushaoben romlebits partia mokhalakeebsa da martvel gunchoris gaformebul memorandumshi asakhuli. Aleko Elisashvili da Levan Yoseliani atskhadeben rom memorandumis mikhedvit sarchevno tsvrilebebis miqebis shemdeg Tamar Joania tanamdebobidan avtomatura tsava vinaidan. Akhali kanoni CESCO-s თავმჯდომარეს განსხვავებული წესით აერჩევენ. Ალეკო ელისაშვილი ირწმუნება, რომ 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები თამარ ჟვანიას ხელმძღვანელობით არ ჩატარდება. Ამ ყველაფერმა უნდა მოგვიტანოს სანდო არჩევნები და ჩემი აზრით ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მიღწევა ამ ქვეყანაში და წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ თუ არჩევნები ჩატარდება პატიოსნად, ეს განაპირობებს იმას, რომ ეს ქვეყანა გახდება უკეთესი ქვეყანა. Თუ ეს კანონპროექტი მივიღეთ ისე, როგორც ახლა არის და უნდა მივიღოთ და კიდევ უფრო გაუმჯობესებული უნდა მივიღოთ, როგორც მემორანდუმშია ჩამოწერილი, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ თამარ ჟვანია აღარ იქნება CESCO-ს თავმჯდომარე. სამუშაო ჯგუფი იმისთვის იქმნება, რომ ამ სამი კვირის განმავლობაში ზუსტად ისეთი დეტალები გავწეროთ, რომ თამარ ჟვანია კიდევ ახალმა თამარ ჟვანიამ არ ჩაანაცვლოს. Ეს არის ფუნდამენტური რეფორმა საარჩევნო სისტემის. Ანუ რეალურად სულ სხვაგვარად რო ჩატარდეს არჩევნები საქართველოს, ჩატარდეს გამჭვირვალედ, გასაგებად, შეუძლებელი იყოს манипуліრება, შეუძლებელი იყოს კარუსელების ჩატარება, შეუძლებელი იყოს მტარისულების გამოყენება. ეს იმდენად გასაგებს გახდის არჩევნებს, რომ აი უკვე კითხვა რო გაყავდა თუ არა არჩევნები, ასეთი კითხვა აღარ უნდა დაისვას. Რა თქმა უნდა, ეს იგულისხმება, რომ ჟვანია აღარ იქნება CESCO-ს თავმჯდომარე, აბსოლუტურად განსხვავებული წესი იქნება დაკომპლექტების ცენტრალური საარჩევნო კომისიის, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციების როლი იქნება ძირითადად გამსაზღვრელი. პარტია მოქალაქეებისგან განსხვავებული განცხადება გააკეთა CESCO-ს თავმჯდომარის მოადგილემ, რომელიც დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა. გიორგი შარაბიძე ამბობს, რომ საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით შექმნილი სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე CESCO-ს თავმჯდომარისთვის ან თანამშრომლებისთვის უფლებამოსილების ვადაზე ადრე შეწყვეტის საკითხი არ განხილულა. მისი თქმით, თამარ ჟვანიას უფლებამოსილების ვადა 2023 წლამდე ეწურება და იქამდე მისი ცვლილება არ იგეგმება. საარჩევნო ადმინისტრაციის CESCO-ს დღეს მოქმედ წევრებს მოგახსენებთ, 6 არის, ეს ვთქვათ, პარლამენტის მიერ არჩეული, ერთი თავმჯდომარე სხვა წესი, დანარჩენი პოლიტიკური პარტიების მიერ დანიშნული, შესაბამის პოლიტიკური პარტიების მიერ დანიშნული. მოგახსენებთ, რომ იმ წევრებს, რომლებსაც თქვენ გულისხმობთ, მათ შორის თავმჯდომარეს აქვს ვადა და შესაბამისად ამ ვადის ფარგლებში მხოლოდ კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში შეიძლება ვადამდე შეწყვეტა სწორად მისი უფლებამოსილების. მართლ გუნჩიც აცხადებენ, რომ დოკუმენტში, რომელზეც სამუშაო ჯგუფი მუშაობს კონკრეტული პერსონების ცვლილებაზე საუბარი არ არის. ქართული ოცნების წევრები აცხადებენ, რომ ზადარიან მიიღონ და განიხილონის დამატებითი წინადადებები, რომელიც სამუშაო ჯგუფის წევრებს აქვთ. დეპუტატები ოპოზიციურ პარტიებსაც მოუწოდებენ მიიღონ საკუთარი მანდატები და სამუშაო ჯგუფის მუშაობაში ჩაერთონ. არასწორია, რომ მე ვილაპარაკო სახელებზე და გვარებზე, რომელი ადამიანი სახელი და გვარით ეს კონკრეტულად მიდითებით იქნება თუ არა კონკრეტულ თანამდებობებზე, მითუმეტეს როდესაც ის არჩეული პირია. ამას გვაჩვენებს მომავალი, ამას გვაჩვენებს მისი თქვათ პირადი გადაწყვეტილება. ჩვენ ვერ ვიტყვით დარწმუნებით, რამდენი ადამიანი შემოვა თუ არ შემოვა და შესაბამისად ვერც იმას ვიტყვით საკონსტიტუციო ცვლილება განხორციელდება თუ არა. ჩვენ რადგან მოვაწერეთ მემორანდუმს ხელი, სადაც წერია, რომ
noldan 3%-ამდე ვიმსჯელებთ, კი ბატონო, აქაც არის არგუმენტები, სამუშაო ჯგუფის, ამ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში შესაძლებელი ამაზე მსჯელობა აღმოდეს, არ იქნება ძირითადად საკითხი, იმიტომ რომ აზრი რომ მქონდეს, ჩვენ უნდა გქონდეს გონებრივი მოლოდინი, ან რაღაცა რეალობა უნდა, რეალობის წინაშე უნდა დადგეთ, რომ 113 დეპუტატზე მეტი იმუშავებს საქართველოს პარლამენტში. მთავარი მოთხოვნა შეიძლება იყოს პიროვნებით, მთავარი მოთხოვნა შეეხება პროცედურებს და სისტემებს და ამაზე უნდა კონცენტრირდეს და სწორედ ამაზე იყო კონცენტრირებული მათ შორის მოლაპარაკების პროცესი და სწორედ ამიტომაც პიროვნებები და პიროვნული საკითხები, პერსონალიები არ არის მემორანდუმის ნაწილი. საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით შექმნილ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობას არ აპირებენ ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიციური პარტიები. ისინი აცხადებენ, რომ მოქალაქეებსა და ქართულოცნებას შორის გაფორმებული მემორანდუმი მათ მთავარ მოთხოვნას რიგ გარეშე არჩევნების დანიშვნას არეხება. ჩვენ თვითმიზანი არაზდროს არ ყოფილა ბოიკოტი, არაზდროს არ ყოფილა პარლამენტში არ შესვლა, სწორედ იმიტომ რომ არ ემთხვევა და სწორედ იმიტომ რომ არ არის გათვალისწინებული იქ მთავარი მოთხოვნები, როგორც არის ახალი არჩევნების ჩატარება, როგორც არის თვისობრივად ახალი საარჩევნო ადმინისტრაციის შექმნა და თვისობრივად ახალი საარჩევნო გარემოს ჩამოყალიბება, სწორედ ამიტომ ეთქვა ამ მემორანდუმის ცოტა უკეთეს ვარიანტზე უარი ოპოზიციამ მოლაპარაკების დროს, ხოლო გასაგებია და ლოგიკურია მისი გაუარესებული ვარიანტი ჩვენთვის არ იქნება მიღებული, სწორედ მისაღები, სწორედ ამიტომაც არ ვაპირებთ ამ მუშაობაში ჩართვა. არ უერთდებით ამ მემორანდუმს, ჩვენ სტრატეგია აღმაშენებელმა ცალკე ანალიზი გამოვაქვეყნეთ ამ მემორანდუმის და იმ წინადადებების, რომელთა განხილვაც მეოთხე რაუნდზე მიმდინარეობდა მათ შორის ხელისუფლებასთან და აქ არის შვიდი მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელიც გაუარესებულია მეოთხე რაუნდთან შედარებითაც კი. არაფერს ვამბობ კიდევ სამ პუნქტზე, რომელიც საერთოდ არ არის აქ, მათ შორის ვადამდელი არჩევნები, პოლიტპატიმრები, საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის გამოცვლის გადაყენების პროცედურა და ასე შემდეგ. მემორანდუმში, რომელიც ქართულმოსნებამ ალეკოლესაშვილთან მოაწერა, ხელი არის პუნქტები, დიდი ნაწილი, რომელიც ერთობლივად შევიმუშავეთ ოპოზიციაში. ჩვენი ეს თქვა თავარი წინადადება, თუ როგორ გამოვიდეთ ამ პოლიტიკურ კრიზისიდან, არის უბარიერო პროპორციული არჩევნები დღეიდან და არაერთჯერადად, არამედ ყოველთვის. და თუ ეს პირობა იქნება დადებული, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი პოლიტიკოსი აღმოჩნდება იმ 54 შორის, ვინც ახლა პარლამენტში არის, ვინც დაუჭერს ამ რეფორმას ხარს და ჩვენ შევსვით კონსტიტუციას. საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებულ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობა დეპუტატებმა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც შესთავაზეს, რომელთა ნაწილმა თანხმობა უკვე განაცხადა და დღევანდელ შეხვედრასაც დაესწრო. ისინი აცხადებენ, რომ ის ჩანაწერები, რომლებიც მემორანდუმშია ასახული, არჩევნებთან დაკავშირებულ პრობლემებს ვერ აღმოფხვრის. ძირითადად დიდი ნაწილი ამ წენდებების არის ზოგადი და დაზუსტება საჭიროებს, თუმცა ამ ეტაპზე რაც შეიძლება თქვა, არის რამდენიმე კარგი, ასე ვთქვათ, ინიციატივა, განსაკუთრებით ეს საარჩევნო სისტემას ეხება. აი ეს თანაბარდობები, მაგალითად ბარიერები და ასე შემდეგ, მისაღებია ჩვენი აზრით, ნუ გარკვეულ დეტალებში აქაც დასაზუსტებელი. თუმცა ბევრი კითხვა გვაქვს საარჩევნო ადმინისტრაციის, ანუ საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების წესთან და იმ ჩანაწერებიდან, რაც ახლა არის მემორანდუმში, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს პრობლემა, რაც დღეს არსებობს სამხრივ, აღმოიფხვრება. სამი ცენტრალური საკითხია, რომელსაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დააყენებს. პირველი, ეს შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციის შემცირებას და პროფესიონალიზაციას, ისე რომ ისინი კონსენსუსით დაინიშნონ. მეორე შეეხება ამომრჩევლის ზეწოლისგან გათავისუფლების ინსტრუმენტებს, ეს არის სიჩუმის დღე და ბარიერი, უბრალოდ ეს რადიუსი, და მესამე, ეს არის ადგილობრივ დონეზე საარჩევნო სისტემა. დღეს იმაზე ცუდი საარჩევნო სისტემა გვაქვს, ვიდრე ეს ქონდა პარლამენტთან მიმართებაში და საჭირო არის მისი პროპორციულად გარდაქმნა. საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტში 1 მარტამდე უნდა დაინიცირდეს, ხოლო კანონპროექტი 1 მაისამდე უნდა მიიღონ. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც პარტია, მოქალაქეების ლიდერები აცხადებენ, ისინი დეპუტატის მანდატზე უარს იტყვიან და პარლამენტს დატოვებენ.
Castuara drăgăsta sirkși patriarhis cadarene bisacet risa patriarhut minda sinodis schdomistui semzade baschdomam de sami dritadre religiis expertta asociația ganshade basaurceleps romulșit seriarum tertmet teberwals magali ierarhis sasuli erupire bistoret patriarhis ilia meuris tahtidan cadarene baskani hilaven ambobendrom sa patriarhoși rusuli gavlene bizlierdeba riscamut ilia meuris cadarene bada meupeșios dacare bulit esit Dreba Dagegmili, religiis expertă asociația Moutodeps, Mitropolit Shios, Musak Dristanem de Bobadatovos. Sagangașul informația romelic a avut sau țară, vom are o șemdeș. Am sinut să-i chegmeba patriarches, iulebit se spada eneba, vom mersa să zugadul basiseț armurit pe nero, titcos, ceamțelul bispunului biscamo, ca oare se biscamo, patriarchma s-a cutat în debit canat s-a dat oare, dar canat. Sinamdule și sari rusul e pesis, mesiore bistaumale, ba, colatele în sahureba meu pesios, catolicos patriarchis, sa patriarchut astis mosatris, ca patriarche bas, romelic tuki patriarchi cadat keba, valdebulia moicios e pesis ca patriarchul schdoma, da, chataros sa patriarchul arcene. Religiis expertă asociația și ambobendrom, patriarchii zidzulebit cadareneba, compromatebis camorenebit mohteba, compromatebis șesarab informația splops, mama Andrija Sariac. Este cineva zidzuleba, compromatebis camorenebit, asta. Este cineva patriarchii zneva, patriarchii zneva, rog, pili voi, spravi si tu, da, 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 Amis stelobari, eventul Hasiatia, sam stelobers, Maga Rogorski, este media și ragasne, pomit ca șer de bani, țina asta, ragasne, nu s-a patriarco, șer de bucă, amis carco, ulici bucă, am asupra vega la horțiele, sunt oro ieșinia sa zuba dormis reacții. Este de ti și sa zleboba, patriarchis gata că ne bisem și într-o șeri, tu episcopul să bim jeleben, imbral de bazar, ați mai upe petrem, arudgina se utcot, sinodis sau reps, Da, să uiți ro, ertma Damielma, episcopos septan, da, gzana, cerili, amista obaze, da, unda imizgel, unda ganihilo nesakit. Ahlama, sramdenat, șezile v sam divno, da, episcopos sebi ramdenat, șezile v-am temis gatanas, esaris meu resakit. Rugur dasrul debat, minda sinodis schdomam gudelmonazon, Andrija Sarias prognozireba ucir stumca, ambobstrom sa patriarkoši mitropoliti Shiosda, misi garemocvis gadzlierebistvis, quella persaketeben, Saria ganmartavsrom patriarkis archeva rtuli procedura atumca, sabolo gadatsqotileba mainc, patriarkis mdivan reperantze, Shorine Tetruashvilzia. Ძალების გაძლიერებისკენ იქნება უფრო მეტი ყურადღება, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ერთგული ბჭყალებში შემოიკრიბონ სინამდვილეში. Ეს მე მაგონებს, ფაქტობრივად დამთავრებით არ მალავენ, რომ ფაქტობრივად ქალის კაბა მართავს ეკლესიას. Ეს არის შორენა თეთრუაშვილი და ის ვისაც დაბეჭდავს, უბრალოდ სახის ნაკვთები იქნება სახსხვა, დანარჩენი ყველაფერი ერთი. Ვინც იმსჯელებს ეკლესიაში არსებულ პრობლემებზე, ისეთ ადამიანს ისინი არ აკურთხებენ. Ეს ცალსახაა. Ამ პოლიტიკური მონაცემებით, რაც დღეს გვაქვს, 80% მეოფეშიოზე არის ისრები მიმართული. Მას ძალიან მძიმე ხვედრიელოდება, იმიტომ რომ რასაც ეს დამთავრები Utareben patriarhs ertgvarat, mas ar gautareben meupe Shios. Religiis expertta asociatsiis skandaluri ganzxadeba fantaziat shepasda dges, tavat sapatriarkoshi, presentris khamtsvaneli Andrija Jagmaidze ganzxadebas socialur kselshi avrtseleps da zhurnalistebs tkhovs fantaziebtan dakavshirebit shekitkhobit nu mimartaven. Kidev erti sakitxi romelits shesadzloa tsminda sinodis sxdomaze gadatsqdes ch'ondidis qopili mitropolitis meupe petre tsavas eklesiidan ganqveta jer kidev 2019 tslis tsminda sinodis sxdomaze gaketebuli khmauriani ganzxadebis shemdeg patriarkhis bdzanebit ch'ondidis qopili mitropoliti sinanulistvis shiomghumis monastershi unda tsasuliqo tumtsa sasuliero pirma patriarkhis motsodeba ar shiasrula tsava pozitsias arts dges itslis Unde dat este să ai trei prietese în regulamentul șed de sine de scutomaze, arom meu pe Petres, u canonul ta și să ai trei prietese în canonul lui, pirveli. Meu ore au înțelbat, patriarchii primat să ai nebuli în zine vreau de bisa, rămăzit meu pe Petre, îi trom să ai crește să se mărtos forma și canonul las. În ardec și-mi trebuie și ești, i-cneba, ugrat, da, i-cneba,
notariusi, Biuci Patriakis, Mir, Mihebuli. Acele Biuci, ca deci, poate le pipi ca forme visa. Vidre sinodii meu pe Petres, eclesiei dan gangotis sagit scadat roț, religii, experta asociației stuis snobili hdebarom, igegmeba mama Kirionis dați inaureba, teologii zviat sabadze ambopsrom, David Karegis, mama ta monastris arhimandriti, episcoposi hdeba. Mama Kirionis gamociva imponzeundatom, man Karegis temaze, se tuate. Tavi gamociva, uacop contexti la tmanuda, da, sa patriarco este barom, ma se sacție, da, upasosta. Ca episcoposat, acum fost ideea ucrotală să acuiești și să spui la camul genos, mai ciorezi, se țeți în hartam ce ori, ne paisim, s-a făcut și eu și da, atunci când dacă episcoposi se situa smeticona, asta am uitat, s-a luat sapat pe acolo, se țeți halfi rumenat. Tau și pe ce vrei la teologa Vasil Kovahi se mața axena. Care ești tema ze vigma sa sumiru, e ma cariera aici. Uțnobia Gani Hilos Tuarak Idevertal, Cminda Sinodi Dekanos Gheorghi Mamaladzis, Patim Robidan Gatavi Suplebis Sakitx, Egrets Odebuli Cianidis Sakmezem Sčardebuli Sasuli Europiristma, Patriarch Smouts Odebs, Dekanozis Sakmet Roulat Gadatuitos. Cina Sari informații de cauce, da informația ro, nu, Patriarchis Kadapeneba Sult, nu, e su cauce de baimasro, Ruses, Cartul Eclesia și unda ro tavisi ase rotkvat zalaupleba gaamqaros da nu khanshi shesuli patriarchi gadaqenos da upro akhalgazda patriarchi moiqonos magram tu ki nu es arti aris dagegmili me mimartav katolikos patriarchs ro is sva danashaulebebtan ertat chemitmis nu dilekshi chagdeba sheinanos da ase rotkvat gmerti tsinashe patriba itkhovos. Reședegit dasruldeba sinodis sxdoma ramdenime dgheshi gairkveba patriarchis moțovit magali ierarkhis sasuliero pirebi 11 tebervals sheigribebian. Să protestu acția Zaza Gaheladzis mkhardasaqerat okupantebis mier uganono patimrobashi mqopi sakartvelos mokhalakis gatavisuplebis motkhonit rusetis saltsostan antisaokupatsio mozdraoba zala ertobashi amivida akciaze shekrepilebi khelisuplebas umokmedobashi adanashauleben da Zaza Gaheladzestan ertad uganono patimrobashi mqopi sakartvelos sva mokhalakeebis dasaxsnelat drulda kmedit nabijebs itkhoven tsinaamdeg shemtkhovashi samokhalako aktivistebi kide upro mashtabur da permanentul akciebs aanonsebs. Am credut că este real, urat ara persacatebs, da, vera persacatebs, ce ne trebuie bizda sahsnelat. Mas conda zalian, didi periodi, mi s-a tus rom, e ce ne bina, ce ne tus rom, kmeditat mușal. Mi cribe takrom, mi umartot irvel rixi sa zogadoebas. Gavakt i urde, da vi mokmedot zustat ise, da kide u prefekturat, rogorc v mokmedevdit ertat tavis droze Važa Gaprindašvilis gamo sahsnevat. Čuenu da mo vaktinot zecola, čuenu da mo vaidzulot helisupleba, gamo ihenos. Mi sklot arse buli realurat efekturi berketebi, da da ihsnas čueni mokalakebi. Helisupleba stan čueni praktikulat arenairi moludinebi arvaki, mi toro gušincinim akcii šemdek, kadacuita sagareo sakmeta sam ministrom, ro rahatsa gegmebi da esaha da ase šemdek. Tundat imis gamo, rom sheiaraghebuli agresia ganxortsilda sakartvelos territoriaze 2008 წლის შემდეგ პირველად, tundats amis gamo gaero specialuri sxdoma unda moceuliqo ushroebis sabtsos. Ეგეც კი არ გაუკეთებიათ. ეხლა გეგმავენ რაღაცებს. ჩვენი აქცია სინამდვილეში მიმართულია ქართული საზოგადოების მიმართ. შეგახსენებთ, რომ ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა უზენაესმა სასამართლომ საზღვრის კვეთის ბრალდებით Zaza Gaheladzes 12 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა გასულ კვირას მეუსაჯა. ხელისუფლების უყურადღებობაში ოჯახის ადანაშაულებს და ქართულ მხარეს Gaheladzes გათავისუფლებისთვის აქტიურ მუშაობას თხოვს. Coronavirusul scamă date se poli regulație bisnațele moxnele a urtuianii pauzii și am dat trei dani mocala care bisasoca doi privi transportit sarge blubașețele pen. Orice bătii dan parască viștat cu tânsa urepsca dat gileba autobuse bit, microautobuse bit, eta metro sașoale biceețele bat. Tunța șabat cu ristre și municipalului transporte cu la un minut stomeli ca hteba. Țala șirceba a crzalva sa calapta șoristul transportet. Șabat cu ira sundai gos transport, șabat cu ira sa sundai gos. Zog zgadat gileba. Satan sau tarmi amiti scalchi. Sabat cu ira sau ții lebeli, unde e cost transport ții leba, mocle și am o controlă. San peuri sacrăm conde și zgudului, că din gaum din ero, avem za debiut schoene și mă cu universitete, gaum să debiut de ero
live-ში, ესე ვთქვათ, და არ მეწყობდა ნამდვილად ტაქსებით ხეტიალი. ალბათ შაბათს უფრო გადადის ეს ვირუსი. საკმარზე დიდი ხანი არ მუშაობდა ტრანსპორტი ჩემი აზრით და თან დიდი ცვლილებასაც არ შეიტანს იმაში, თუ მოიმატებს კორონავირუსი დაინფიცირებული ადამიანების რაოდენობა თუ არა. ანუ მაგაზე დიდ გავლენას არ მოახდენს ჩემი აზრით. მაგასაც არ აქვს მნიშვნელობა, შაბათკვირას იქნება თუ არა. ჩემი აზრით შაბათკვირასაც არ უნდა იყოს შეზღუდული. COVID რეგულაციების ეტაპობრივად ჩემსუბუქების ფარგლებში სავაჭრო ცენტრების შემდეგ მუშაობის უფლება ღია და დახურულ ბაზრობებს მიეცათ. არაერთი აქციის შემდეგ გარემოვაჭრები მუშაობას დღეს მკაცრი რეგულაციების დაცვით დაუბრუნდნენ, თუმცა მათ კვირის უქმე დღეებში მუშაობა ისევ ეკრძალებათ. მოვაჭრეებისთვის მთავარ პრობლემად ახლა შაბათკვირას დაწესებული ეს შეზღუდვა რჩება, თუმცა ამბობენ, რომ საარსებო მინიმუმის საშუალებლად საწყის ეტაპზე ესეც საკმარისია. კვირას არ ვიმუშავებთ. ესე არის დაწესებული და ძნელი არის, მაგრამ რა ვქნათ, ჯერჯერობით დავეუფლებით ამ კანონს, როგორც არის საჭირო და როგორც გამოაცხადეს. შაბათკვირას, რა თქმა უნდა, არ იქნება ვაჭრობა. ჩვენთვის ცუდია, მაგრამ საქმისთვის, საქმისთვის კარგია ახლა. ჩვენ რა გვაწყოს, მასე არა უკვე სხვა სიტუაციაში ვარ და სხვა მოცემულებაა და ამიტომ ჯობია ის, რაც გვირჩევენ, იმას ვემორჩილებ. ჩვენ ამიტაც კმაყოფილი ვართ, რომ საერთოდ სახლში არ ვზივარ და იმ ხუთ დღესაც ვიკმაყოფილებთ. 7 დღეში მუშაობთ, კვირაში 5 დღე. შაბათკვირას ვისვენებთ. ჩვენ არ გვაწყობდა, მაგრამ რას იზად, ეს თვესაც მოვიცდით. ალბათ მარტიდან უფრო სხვა თავისუფლება გვექნება. რეგულაციებს ვიცავთ, რასაც მთავრობა გვავალებს ყველაფერს. ვინ სტადიოდა ჩვენი კლიენტები შაბათკვირას, გადანაწილდებიან და მოვლენ ალბათ დანარჩენ დღეებში და რა ვიცი, ვინ თავარი გავიხსნათ ამდენი თვეები, რომ სახში ვზივართ, აი ცოტა იმოქმედა ჩვენს ბიუჯეტზე და ასე რომ გახარებულები ვართ, რომ დავიწყეთ მუშაობა და ვნახოთ როგორ იქნება. რეგულაციების ნაწილი მოხსნილია, თუმცა შაბათკვირას დაწესებული შეზღუდვები მოქალაქეების დიდი ნაწილისთვის გაუგებარია. თვლიან, რომ შეზღუდვა დისკრიმინაციულია და მთავრობის ამ გადაწყვეტილებით ის ადამიანები იჩაგრებიან, რომლებიც კვირის სხვა დღეებში მუშაობენ. რა ვიცი, შაბათი კვირა, შაბათი რა ეს არის, ხალხის მოძღვრება, მე მგონი გინდა ორ შაბათს ყოფილა, გინდა კვირას ერთზე იგივე, მე მგონი რა ვიცი. ხალხი უკვე განადგურებულია და ხო უნდა საშველი რაღაცას დადგეს. ვინც მუშაობს, სოდები არიან. თორე საჭიროა, როგორ არ არის საჭირო, შემოვა ეს პანდემია, საშინლად არის მოდებული. თუ იქნებოდა ეს შეზღუდვები, მაშინ უნდა ყოფილიყო, იცით როგორ, აი რანაირად შესაბამისად უნდა მოქცეულიყო მთავრობა. შაბათკვირას ეს არის სისულელე, მიტინგები რო არ იყოს, აქციები რო არ იყოს, მე ასე მესმის. შაბათკვირას შეზღუდვები იცი რა არის? ეხლა რო სამუშაო დღეებში მუშაობენ, სამუშაო დღეებში რო მუშაობენ, კი კარგი არის, მაგრამ ის შაბათკვირასაც ხო უნდა ხალხს რაღაც ორი კადიკი ფულის დაგროვება ხო უნდა? შეზღუდვების სრულად მოხსნა, კომენდანტის საათის გაუქმება და ბიზნესის დახმარების კონკრეტული გეგმა. ამ თემებზე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა პრემიერ-მინისტრთან გამართულ მორიგ შეხვედრაზე იმსჯელეს. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები მთავრობისგან ითხოვენ ინფორმაციას, თუ როგორ აპირებს ის ბიზნეს პანდემიით გამოწვეული პრობლემების დაძლევაში დაეხმაროს. ბიზნეს სექტორი ეკონომიკის გახსნისთვის გადადგმულ ნაბიჯებს მიესალმება, თუმცა შეზღუდვების სრულ მოხსნას ითხოვს. ახლა ყველაფერზე მნიშვნელოვანი არის კონცენტრირება ეკონომიკას და ბიზნესს. ეპიდვითარებას ვაკვირდებოდით, ეს იყო ჩვენი აპრიორი, მაგრამ დღევანდელი კამხვი კარგი სიტუაციის გამო ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში უნდა გაიხსნას ნიათ ეკონომიკა. ინფორმაციას მივიღებ, დავალებებს მივიღებ შესაბამის, იმიტომ რომ დღეს გავიხსენეთ ისიც ჩვენა აღდგა ჩვენი სამუშაო. მიუხედავად ცირე ინციდენტისა, ყველაფერი წესრიგში არის და ჩვეულ რეჟიმში მუშაობთ. დარჩეს შევალთ გავიგებთ და თუ რამე დამატებითია კიდე რაც უნდა განახორციელოთ როგორც ბიზნესმენ, თანახმოვარდა მზათაოთ ყველაფერს. Ну, ალბათ ის საკითხები, რაც ქვეყანაში ყველას აწუხებს, ეს COVID პანდემიის მართვა, რეგულაციები, ესე თქვათ, ჩარკეტილი ქვეყანა და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარი არის, რადგან ტრანსპორტი მოიხსნა, კომენდანტის საათი უნდა გადაიწეს 12:00-დან. ვინ ჩაიბარებს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსის პოსტს, მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ამ თანამდებობაზე ავთო გალდავა ინიშნება, რომელიც ამჟამად სამეგრელო ზემო სვანეთის პოლიციას ხელმძღვანელობს. გალდავა ზუგდიდში საქართველოს ბანკზე ბადრი ესებუას მიერ განხორციელებული თავდასხმის დროს ჩატარებულ სპეცოპერაციაში პირადად მონაწილეობდა. სწორედ მან მიუტანა ესებუას თანხა, რომელსაც თავდამსხმელი მძევლების გათავისუფლების სანაცვლოდ ითხოვდა. აჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა კონსტანტინე ანანიაშვილმა თანხა
თანამდებობა გუშინ დატოვა. Მედიაში გავრცელებული ინფორმაციით მისი პოსტიდან წასვლა ქართულოცნებაში არსებულ კლანურ დაპირისპირებას უკავშირდება. გავრცელებული ცნობებით უკვე ყოფილი მაღალჩინოსანი პრემიერ გახარიას კლანს წარმოადგენს. ეჭვს ისიც ამყარებს, რომ კონსტანტინე ანანიაშვილსა და შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილეს შორის ნათესაური კავშირებია. კახა საბანაძე და კონსტანტინე ანანიაშვილი ქვისლები არიან. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ცვლილებები სხვადასხვა რეგიონში უკვე განახორციელა, მაგრამ ამ ეტაპისთვის ანანიაშვილი უკანასკნელია. Ინფორმაცია მისი აჭარიდან მოსალოდნელი წასვლის შესახებ ჯერ კიდევ ორი კვირის წინ გავრცელდა, თუმცა მაშინ ანანიაშვილი ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფდა. დღეს იგი ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. შესაბამისად, პასუხი კითხვაზე უკავშირდება თუ არა მისი თანამდებობიდან წასვლა ვახტანგ გომელაურს, რომელსაც სავარაუდოდ გიორგი გახარიას კადრების ჩამოშორება სურს, უცნობია. ის, რომ კონსტანტინე ანანიაშვილი კლანებს შორის დაპირისპირების მიზეზი წავიდა აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის პოსტიდან, ეჭვგარეშეა ოპოზიციისთვის. ანანიაშვილის თანამდებობიდან წასვლის მიზეზით არ ინტერესებიან ქართულოცნებაში. მართველი ძალა ფიქრობს, რომ ცვლილებები მიზეზ გარეშედ განხორციელდა. ეს ადამიანი გაათავისუფლეს და შეეწირა კლანებს შორის დაპირისპირება გომელაურს და გახარიას შორის. ის იყო და მოიაზრებოდა გახარიას კლანად, საბანაძის ქვისლი იყო და შესაბამისად ეხა დაიწყო გომელაურმა გახარიას კადრების ჩამოშორებას. ეს შიდა დაპირისპირება არის, რა თქმა უნდა, და სწორედ ამას შეეწირა და არაფერი შემთხვევით არ გამოდის ინფორმაცია, ხო? სავარაუდოდ კი, სავარაუდოდ გომელაური მოიშორებს გახარიას კადრებს. შინაგან საქმეთა სამინისტროში როტაციები არ არის ახალი, არაერთგზის განხორციელებულა. ბოლო პერიოდში, ბოლო წლებში, სხვადასხვა მართველობის დროს ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, თუ ვინმეს რაღაც პოლიტიკური კითხაობის საკითხად დასაგნად უნდა აქციოს, ეს მათი უფლება. მე ამ პროცესში ბუნებრივი არ ჩავერთვები და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ აბსოლუტურად ბუნებრივია ის როტაცია, რომელიც განხორციელდა და ეს საზოგადოებისთვის ახალი ამბავი არ არის. და რაც შეეხება კონსტანტინე ანანიაშვილის საქმიანობას, დადებითად უნდა შეფასდეს, ვინაიდან ყველა ის სტანდარტი იყო მის მხრიდან დაცული.